გორის მერი NDI-ის კვლევებს არ ენდობა. ზურაბ ჯირკველიშვილს მსოფლიოში ცნობილი სოციალური კვლევების კომპანიისთვის უნდობლობის გამოცხადება მას შემდეგ მოუწია, რაც ეროვნულ დემოკრატიულმა მოძრაობამ კვლევის შედეგები გამოაქვეყნა. რის მიხედვითაც ჯირკველიშვილი ნარმანიას და ერმაკოვის შემდეგ ყველაზე ნეგატიურ რეიტინგებში მოხვდა. თემას დღეს უკვე მოჰყვა გორში პოლიტიკური შეფასებები. 31% აფასებს მის საქმიანობას საშუალოდ და თითქმის ამდენივე 1/13 მოსახლეობის ამბობს, რომ არ იცის როგორ შეაფასებს თავისი მერის საქმიანობას. გორი თბილისის და ბათუმის მსგავსად ის ქალაქი აღმოჩნდა, რომლის მცხოვრებლებიც მერის მუშაობით ყველაზე ნაკლებად არიან კმაყოფილნი. ჯირკველიშვილის საქმიანობას NDI-ის კვლევის მიხედვით საზოგადოების 19% ცუდად, 7 კარგად, საშუალოდ კი 31% აფასებს, ხოლო 34%-ს კითხვაზე, როგორ შეაფასებდით მერის საქმიანობას, არ აქვს პასუხი. ცოტა სკეპტიკურად ვუყურებ ამ შედეგის რეალობას. თქვენ დააკვირდით 4 პოზიცია, ერთი არის დადებითად, მეორე საშუალოდ, შემდეგ უარყოფითად და არ ვიცი. საშუალო შეფასებაც შესაძლოა ნიშნავს მუშაობის შეფასებას, დადებითად და ეს არ ნიშნავს უარყოფითს. ქალაქის პირველ პირს კვლევის შედეგების არ სჯერა. ჯირკველიშვილი ამბობს, რომ ნებისმიერი კვლევა პირობითი პროცესია და დიდი მნიშვნელობა აქვს ვინ დაგეგმავს. მერი ცოტა ხნის წინ ტელეკომპანია დიას ვებგვერდზე ჩატარებულ გამოკითხვის შედეგებსაც იხსენებს. ჩემთვის ძალიან სანდუა, მე ვიცი, რომ თქვენმა კომპანიამ ჩაატარა ჩემი იმპიჩმენტის მცდელობის დროს გამოკითხვა და მაშინ მოსახლეობის 72%-მა მხარი არ დაუჭერა გორის მოსახლეობის ჩემი იმპიჩმენტს. ასე რომ ეს ყველაფერი ჩემში ცოტა გაორებულას იწვევს და მე მგონი ალბათ უფრო მათ სანდოობას იმსახურებს იმ ორგანიზაციის მეჩატარებული კვლევა, რომელიც უშუალოდ გორში ფუნქციონირებს, გორში მუშაობს და გორში აქვს მას ხელმისაწვდომობა და გორში არის ის პოპულარული. NDI-ის კვლევებს დღეს გორში პოლიტიკური შეფასებებიც მოყვა. ოპოზიცია ეროვნულ დემოკრატიული ინსტიტუტის მიერ ჩატარებული კვლევის შედეგებს სრულად ენდობა. ყველას უცნობილია, საკრებულოს უმრავლესობამ რამოდენიმე თვის წინ დავაყენეთ მერისთვის უნდობლობის გამოცხადების საკითხი, თუმცა გამომდინარე იქიდან რომ მოხდა შემდეგ ზეწოლა საკრებულოს წევრებზე, იმპიჩმენტის საკითხი ბოლომდე არ იქნა მიყვანილი. აქედან გამომდინარე, ჩვენ უკვე დიდი ხანია ვამბობთ, რომ მერმა ვერ შეძლო იმ ვალდებულების შესრულება, რაც მან აიღო გორელების წინაშე. ჩემი და არა მარტო ჩემი აზრით, კვლევები აბსოლუტურად ზედმეტია ამ შემთხვევაში. ისედაც ყველაფერი ცხადია, რომ ყველა სახელმწიფო სტრუქტურა მუშაობს დაკნინებულ რეჟიმში. ფაქტიურად ქვეყნის საკეთილდღეოდ არაფერი არ კეთდება. და პირიქით, რაც შეეხება მერის მდგომარეობას ამ სიაში, ეს არ ეხება მარტო მერს. ის არის ერთ-ერთი ნაწილი სახელმწიფო ვერტიკალისა და თავისთავად, როგორც ყველა დანარჩენები, ისიც აბსოლუტურად იმსახურებს ამ შეფასებას. ოპოზიციისაგან განსხვავებული შეხედულებები აქვს პოზიციას. საკრებულოს პირველი პირები ჯირკველიშვილის მუშაობას დადებითად აფასებენ. ცოტა სკეპტიკურად უყურებ ხოლმე სხვადასხვა ალბათ ორგანიზაციას გააჩნია, იმიტომ რომ ამ კვლევებით არ ჩანს ნამდვილად ადამიანის ამ შემთხვევაში თანამდებობის პირის საქმიანობა. საქმიანობა უნდა გამოჩნდეს მისი გაკეთებული საქმიანობა. ჩვენ საკრებულა იქ ვარ და დეტალურად ვიცით, როგორ ხდება და თუ რაღაცა არის ისეთი პროექტები ხარვიზებით, ან შეყონდა, ეს არის რაღაცა პროცედურები ჭირდება, რომელიც არის რაღაცა მიზეზების გამო და დანარჩენს მე დადებითად შევაფასებდია. ზურაბ ჯირკველიშვილმა NDI-ის კვლევების შედეგების გამოქვეყნების შემდეგ მედიატურის გაკეთება გადაწყვიტა. ქალაქის პირველი პირი ჟურნალისტებს და სხვა დაინტერესებულ პირებს ხვალ ყველა იმ პროექტს გააცნობს, რის განხორციელებაც ქალაქში უკვე დაწყებულია, ან სამომავლოდ იგეგმება. ჩვენ ჩავატარებთ მედიატურს, სადაც ყველა ჟურნალისტს მოგიწვევთ და გავივლით ქალაქის ქუჩებში და ნახავთ თუ როგორ ხორციელდება ის, რაც არის დაგეგმილი და ის, რაზეც იყო გამოყოფილი თანხები, რა მასშტაბის ღონისძიებები ტარდება და როგორ სრულდება ხარისხობრივ.